და ბრუნდება ის დრო, როდესაც ადამიანებს ერთი რაღაცა ჰქონდათ დარჩენილი საკუთარი ხმა, იმასაც კი ართმევდნენ თავიანთი ზონდერების მეშვეობით და საქართველოში ვერაზროს ვერ დაბრუნდება ის დრო, როდესაც არჩევნებს აყალბებდნენ. დღეს უკვე დემოკრატიის სულ სხვა ხარისხია და ამ ხარისხიდან ჩამოსვლა შეუძლებელია მხოლოდ მხოლოდ წინწასვლა შესაძლებელი და ქვეყნის წინსვლას ვერავინ ვერ შეუშლის ხოლმე. Კარგი, და კიდევ ერთი კითხვა, მოახერხებ თუ არა იყო დამოუკიდებელი? გულისხმობ რას? თქვენ განსხვავებით და უშუალოდ ბევრი ქართული ოცნების წარმომადგენლისგან არ ყოფილხართ თქვენი ფინანსებით.